დღეს კიდევ ერთი მთავარი თემა ლოპოტას ხეობა, სადაც სპეცოპერაციის ძირითადი ფაზა უკვე დასრულებულია. სოფელში, საიდანაც რამდენიმე კილომეტრის დაშორებით შეერაღებული დაჯგუფების დევნის ოპერაცია მიმდინარეობს, ოფიციალური ინფორმაციის არ შეერათ. ლაფანყურის მცხოვრებლები საკუთარ ვერსიებზე საუბრობენ. ადგილობრივებს ცოტა ხნის წინ ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია საუბრა, რომელიც უკვე მეორე დღეა ლაფანყურში მუშაობს. იმედა, კონკრეტულად რა ვერსიები აქვთ სოფლის მცხოვრებლებს? რას ამბობენ და რას ფიქრობენ ლაფანყურის მცხოვრებლები სპეცოპერაციიდან ორი დღის შემდეგ? მას შემდეგ, რაც უშიშროების საბჭოს მდივანმა დიდა ბოკერიამ გააკეთა განცხადება, რომ დატაცებული ახალგაზრდები მძევლად ჯერ მესაზღვრეთა პატრულმა, შემდეგ კი შიდანგაშ საქმე და სამინისტროს ოფისრებმა ჩაანაცვლეს, აღმოჩნდა, რომ ლაფანყურის მცხოვრებლების ერთი ნაწილი ამ ვერსიას არ ეთანხმება და მათ საკუთარი ვერსიები აქვთ ამასთან დაკავშირებით. გოგონილი ამ მთავრობის და ენით ყუვიან, არავითარი აგი რუსი არ გადმოცულა, არც დაუყანა. ეგ ბიჭები არიან ნაციონალების იცენი. აიყვანეს იქა, აქეებეს იმღამეს, ორი ჭამეს, იქ აკავდა და მეორე დღე ჩამორეკეს, გარეკეს. ეხლა რატო არ უშვებენ იქითა? რათ უნდა რო იქათ? გამაუნ, ცევე კითხოთ იმ ბიჭებსაც, ვინ წაიყვანა? გადმაცა მეორე არხმა გოშინ, გონ როგორ თვით, ნა რიყავს აქ შეეშალა. გზა როგორ შეეშალა? იმაც სულ ყველა ბილიკი იციან, დაღისტანში დადიან სანადიროს ეგენდა, როგორ შეეშალა გზა? არავითარ გზას შეშლა იმ არაფერი. საწყური შააჩინეს მთელი საქართველო, მთელი ეს კახეთ, ეს წუხელი, მთელი ღამე თვითფრინავი არ დამადინე და ეგენი სამი დღის წინ გარეკე და დღეს დაფრინა თვითფრინავი. ეს მოხდა აი საცა ჩვენი საგუშაგოებითგან, იმის ქვემოდან ეს ბავშვები გაიტაცეს, არა? ხო ეგრე მოხდა. და იმის ზევით არის 150 კაცი. რატო ისინი არ გაიდეს? მეცხვარეები, მეძროხეები არიან. მეცხვარი ძროხა ხავთ იქ ზევით. ანუ ეს ახალგაზრდები თქვენ ამბობდით ნაციონალური მოძრაობის ყველა იმათი წევრების შვილები არიან. ვისი? აი, ახლა ზუსტად ვერ გეტყვი, ახლა ზუსტად ხუთივეს ვერ გეტყვი, რომ ყველა იმათი შვილებია, მაგრამ უმეტესობა იმათი შვილები იყო. ეგენი ხო გამტაცებლები არ არიან, ეგენი გატაცებული ბალღები არიან. აქამდე რატო არ გამოუშვეს? იმიტომ რომ არეგულირებენ თავის იმაზე, რომ ათქმეინო ყველაფერი. ორდიანი დაკითხვის შემდეგ, როგორც უკვე იცით, სამართალდამცველებმა ხუთივე ახალგაზრდა სახლში დააბრუნეს. ისინი პირად საუბრებში ამბობენ, რომ მათ ჟურნალისტებთან საუბარი აუკრძალეს, კონტაქტი აუკრძალეს. ეს ახალგაზრდები ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ყვებიან, რომ შეერაღებულმა ადამიანებმა მათ სთხოვეს გაყოლოდნენ საქართველო-რუსეთის საზღვრამდე და შემდეგ უკან სახლებში დაბრუნებულიყვნენ. ამისათვის მათ თანხაც აჩუქეს ამ ახალგაზრდებს, ტანსაცმელის და კარგადაც გაუმასპინძლნენ, როგორც თავად ამბობენ, ახლობლებთან საუბარში. ასევე ლებლად ვიტყვი, რომ ადგილობრივების მეორე ნაწილი აბსოლუტურად იზიარებს ოფიციალურ ვერსიას, იმ ვერსიას, რაზეც ხელისუფლება საუბრობს ორი დღის განმავლობაში. გმადლობთ, ეს იყო იმედა დარსალია, რომელიც სოფელ ლაფანყურში მცხოვრები ადამიანების ვერსიებით საუბრობდა პირდაპირ ეთერში.